გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაგძე და მე ივანე ბაკურაძე ვარ. მოგესალმებით და მოკლედ მოგიყვებით დღევანდელი #ების შესახებ. დღეს საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენით საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს დაუჭირა მხარი. სწორედ ამ ცვლილებებს, რაც საარჩევნო რეფორმასთან არის დაკავშირებული, მიმოვიხილავთ გია ჯაფარიძესთან ერთად. გია ჯაფარიძე, პოლიტოლოგია. მეორე გაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენ სოციალური აგენტების პროტესტის შესახებ მოგიყვებით. ჩვენ ვისაუბრებთ ამ პროტესტის ძირითადი მიზნებისა და მოთხოვნების შესახებ. თემაზე კი ჩვენ გვესაუბრება გიორგი აფციაური, რომელიც დუშეთის უფროსი სოციალური აგენტია. საზღვარგარეთ და მათ შორის თურქეთში თვითდასაქმებული მოქალაქეები, რომლებიც პანდემიის პირობებს შემოსავლის გარეშე დარჩნენ, სამასლარიან დახმარებას მიიღებენ. ეს ინფორმაცია 25 ივნის გახდა ცნობილი. მანამდე კი თვითდასაქმებულმა მოქალაქეებმა რამდენჯერმე დახმარების თხოვნით მიმართეს მთავრობას. გადაცემის მესამე ნაწილში ჩვენი რესპონდენტები სწორედ ამ მოთხოვნებს და მოსალოდნელ შედეგებს მიმოიხილავთ. ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად არ დაგავიწყდეთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე, წერეთ მოსაზრებები ჩვენს #ებთან დაკავშირებით და ასევე გვესაუბრეთ იმ თემებზეც, რაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მარიამ, ახლა კი დრო ჩვენ პირველი #ის შესახებ ვისაუბროთ. დავიწყოთ პირველი #ის შესახებ საუბარი. დღეს პროფესიული გაერთიანების სოციალური ქსელის წევრმა სოციალურმა აგენტებმა ჯანდაცვის სამინისტროში კანონმდებლობით გათვალისწინებული 3 დღით ადრე გაფიცვის შესახებ შეტყობინება შეიტანეს. 2 ივლისიდან კი დაიწყება გაფიცვა. ჩვენ ასევე ისიც უნდა ვთქვათ, სოციალურმა აგენტებმა ჯანდაცვის მინისტრ ეკატერინე ტიკარძეს რამდენიმე მოთხოვნით მიმართეს, მათ შორის იყო ფიქსირებული ხელფასის გონივრული დათვლა და სხვა ასევე მოთხოვნები, უფრო მეტად პროტესტის წინაპირობის შესახებ, ამ პროცესის შესახებ გვესაუბრება გიორგი აფციაური, დუშეთის უფროსის სოციალური აგენტი, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამოშვიდობისა, მადლობა რომ ხართ #ის სტუმარი, როგორ გესმით ჩვენ? გიორგი, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და სანამ უშუალოდ მოთხოვნებზე და მოთხოვნების შესახებ ვისაუბრებთ, ერთგვარად რომ შეაფასოთ, როგორი იყო თქვენი სამუშაო გარემო, სამუშაო პირობები პანდემიის პერიოდში, პანდემიამდე, სანამ პროტესტის ამ ფორმას აირჩევდით? ბატონო, მოგახსენებ? მოკლედ მე რომ მუშაობა სააგენტოში უკვე 2 წელიწად და 5 თვეა დაახლოებით და გავიარე ის რთული სამუშაო პირობებიც, რაც ჰქონდა პანდემიამდე და პანდემიის შემდეგაც. მანამდე ესე იგი სოციალურ აგენტად დავიწყე მუშაობა, ანუ ჩვენი ანაფავორება იყო ამ შემთხვევაში 80 ლარი ფიქსირებული, რომელიც ახლა აღიაროთ, რომ ეს იყო ტრანსპორტის ხარჯი და არა ჩვენი ფიქსირებული ხელფასი. და შემდეგ ყოველი შემდგომ, ასე ვთქვათ, ინტერვიუერებული ოჯახი უკვე ჩვენთვის იყო ანაზღაურებადი 4-80. ასე გრძელდებოდა ეს მთლიანი პერიოდი, იყო დაპირებები, რომ ეს ყველაფერი გადაიხედებოდა და რაღაცა შეიძლებოდა ამ შემთხვევაში, თუმცა დაპირება დარჩა დაპირებად. შემდეგ უკვე დაგვემთხვა ეს პანდემიის პერიოდი, როდესაც უკვე ჩვენ აგენტები ვეღარ გავდიოდით ველზე სამუშაოდ. დავწერში ჩვენ სამ მოწოდების თანახმად და საფუძველზე, რის გამოც მე უკვე აგენტებმა მიიღეს ხელფასი მხოლოდ 80 ლარი. იმ პერიოდში შესაძაც უკვე ყველაფერი გაჩერებული იყო და აგენტები დაპოვეს საარსებო მინიმუმს გარეშე სოციალურმა სააგენტომ. აქ უკვე დაიწყო ჩვენ, რა თქმა უნდა, უკმაყოფილების გამოთქმის უკვე ეს დიდი ლუხტი და მთელი ეს კასკადი, რამაც თუ გაგოერთიანა მთელი აგენტები საქართველოს მასშტაბით, გავთვალეთ აზრები, ჩვენი შეხედულებები, ჩვენი ასე ვთქვათ მოთხოვნები ჩამოვაყალიბეთ და უკვე 5 მაისიდან დაიწყოთ ოფიციალურად უკვე სამინისტროსთვის წერილებით მიმართვა. პირველი წერილი გაიტანა 5 მაისს, თუმცა პასუხი არ მიგვიღია საერთოდ, ანუ რეაგირება არ მოყოლია ამას. შემდეგ გადავაგზავნეთ, უკვე მაისის შუარიცხვები იყო. შემდეგ მეორე წერილი, რის შემდეგაც ჩვენ უკვე დაგვინიშნეს მედიატორი სამინისტრო,
გიორგი, მედიატორის საკითხზე სანამ გადავთ, აუცილებლად თქვენ ტრანსპორტის საკითხი ახსენეთ, ტრანსპორტირების ეს თემა გვინდა რომ ბოლომდე მივიყვანოთ და მოკლედ უფრო გავშალოთ. პანდემიის პირობებში ბუნებრივია ჩვენ ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ხელმისაწვდომობაც პრობლემა იყო და ასევე სოციალური აგენტებისთვისაც გადაადგილების პრობლემაც მიდგა გამოწვევის წინაშე. აი ამ შემთხვევაში როგორ უმკლავდებოდით ამ პროცესებს, როგორ ახერხებდით თქვათ ერთი წერტილიდან მეორეში გადაადგილებას და სამინისტროს მხრიდან თუ იყო რაღაც ტიპის უკუკავშირი თუნდაც აი ამ ტრანსპორტირების პრობლემის მოგვარების თვალსაზრისით, რა იყო თუ არა ხარჯები გამოყოფილი და ამის ალტერნატივად თქვენ რას აკეთებდით? ახლა მე ინფორმაციას ვფლობ, რომ საკუთარი სახსრებითაც გადაადგილდებოდ, რამდენად მძიმე იყო ეს თქვენთვის სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ფაქტობრივად ყველაფერი გაჩერებული იყო? კი ბატონო, გახსენოთ, ანუ ახლა ჩვენი მხრიდან არ იქნება სწორი და ესე ვთქვათ მისაღები, რომ ყველაფერს ხაზი გადავუსვათ და ყველაფერს უარყოფით ვთქვათ. ამ შემთხვევაში პანდემიის პერიოდში, რა თქმა უნდა, 18 მაისთან, მარტიდან ჩვენ უკვე გავრჩებით, ასე ვთქვათ, იმპოლიტო დირექტივა სააგენტოსთან არნა გავრჩებით ვიზიტებზე, თუმცა შემდეგ უკვე აპრილის თვეში ჩვენ გაგვიშვეს დამუშავოთ ველზე. იმდენი სამუშავან მოცულობა არ იყო, მაგრამ რაც იყო დაახლოებით თვეში 50 ოჯახამდე გვეწევდა შემოწმება თვითონ რაიონს. ამ შემთხვევაში იყო უკვე დახმარება ტრანსპორტით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ იყო, რომ არ დახმარებოდა უკვე სააგენტო აი იმ პერიოდში, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ვიზიტებზე ყველგან ვერ გავიდოდით ფაქტობრივად, ვისაც ტრანსპორტი არ ყავს, მით უმეტეს ის. ეხლა ვისაც გვაქვს იმის საშუალება, რომ საკუთარი ტრანსპორტი ყავს და გადავაადგილდეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ტრანსპორტად ვიყენებთ, აქამდეც ვიყენებით და ეხლაც ვიყენებთ, რა თქმა უნდა, თუმცა ეს გარკვეულწილად ჩვენ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ანუ პირადი ხარჯებს ასე ვთქვათ დებთ ამ ვიზიტებში. ანუ დაახლოებით მე მაქვს დღეში 10 ოჯახის შემოწმების უფლება, ანუ აგენტს. ამ შემთხვევაში მით უმეტეს მაღალმთიან დასახლებებში აგენტს უწევს დაახლოებით 20-30 ლარი მინიმუმ გადაიხადოს საწვავის ფული, წავდეს ვიზიტებზე, ამ ვიზიტებს აკეთებს და დაახლოებით 48 ლარი უნდა გამოიმუშაოს ამ აგენტმა ამ ერთი დღის მოცულობით. ასე რომ სადღაც 28 ლარი გამოდის უკვე ყველაზე კარგ ვარიანტში აგენტის ასე ვთქვათ დარჩენილი ხელფასი, რაც უნდა მიიღოს. არის შემთხვევები, როდესაც მხოლოდ ახლა დუშეთში მაგალითად, ანუ არის რაღაცა პერიოდები, როცა გვეხმარება ასე ვთქვათ რეგიონი ტრანსპორტით, თუმცა გვაქვს ძალიან ესეთი რთული რელიეფის მქონე რაიონი, ჩვენ დუშეთი მოგეხსენებათ. თუმცა ანუ ჩვენი რაიონი არის მთლიანად აჭარის რეგიონის ხელა ტერიტორიულად და არის ძალიან ესე ვთქვათ რთული რელიეფი, ზოგიერთ შემთხვევაში გზაც კი არ მიდის სოფლებამდე, რომ ტრანსპორტით მივიდეთ იქამდე. შესაბამისად იხარჯება პირადი რესურსი, პირადი ხარჯები, გარდა იმისა, იმ ფაქტებისა, რომ გაქვთ ფიქსირებულად ხელფასი 80 ლარი, ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით პრობლემები, ასევე ერთთვიანი შრომითი ხელშეკრულებები, სანამ კონკრეტულად მიუყვებით ამ მოთხოვნებს და სამომავლო გეგმებს, გიორგი, მნიშვნელოვანია ასევე მოგვიყვეთ კონკრეტულად ამ პროფესიის სირთულეებისა თუ თავისებურებების შესახებ, რას ნიშნავს იყო სოციალური აგენტი, როგორი არის მოსახლეობის დამოკიდებულება, რომელთაც თითქმის ყოველდღიურად ხვდებით, რას სირთულეებთან არის მოკლედ თქვენი ყოველდღიური მუშაობა დაკავშირებული? კი ბატონო, მოგახსენებ, დავიწყებ იქიდან, რომ სოციალური აგენტის ასე ვთქვათ სამუშაო გარემო და პროცესი ეს არის ძალიან ასე ვთქვათ საპასუხისმგებლო და რთული. პასუხისმგებლობის გამოიხატება იმაში, რომ აგენტის ასე ვთქვათ არასტორ ქმედებაში შეიძლება ბიუჯეტიდან გავიდეს რაღაც გარკვეულწილად საკმაოდ დიდი თანხები. ასე ვთქვათ, ჩვენ ვიწევს ბიუჯეტის თანხებთან დაკავშირებით, ანუ ორიენტირებს გაკეთება, რომ ვიღაცამ არ მიიღოს არამიზნობრივად რაღაც გარკვეულწილად ბიუჯეტიდან თანხა. ასევე ოჯახების მხრიდან მოდის აგრესია იმასთან დაკავშირებით, რომ აი აგენტი იყო მოსული და აგენტმა დამიწერა ეს ქულა. ამასობაში აგენტი საერთოდ არ ეხება ქულის დათვლის პროცესს. აგენტის მოვალეობა მხოლოდ და მხოლოდ მივიდეს ოჯახში, შეავსოს დეკლარაცია. ამ დეკლარაციის ყოველ გვერდზე მოქალაქე თვითონ უწერს ხელს აგენტს და ამოწმებს ინფორმაციას, სად რა წერია. ან ვეთანხმება, კი ბატონო, ამას ვეთანხმება წერია და მიწერს მე ხელს დეკლარაციის ბოლოს.
მე ეს დეკლარაციას ყველაზე მიმაგრე სააგენტოში და ეს უკვე იტვირთება პროგრამაში კული დათვისთვის შემდეგ ეტაპზე. ერთოში ითვლება ქულ და ნუ იმ შემთხვევაში თუ მაღალი ქულა მოვიდა აგრესია უკვე მოდის აგენტის მხრივ, რომ ანუ ეს აგენტი იყო მოსული დამიწერა ამდენი ქულა და ანუ ამას აპროტესტებმა, რა თქმა უნდა ხშირ შემთხვევაში უკვე აგრესიის ფორმა ფიზიკურ დაპირისპირებას კი მიდის ხოლმე სამწუხაროდ და ჩვენ ერთი უკმაყოფილების გზნობა ის გვაქვს თქვა აგენტებს, რომ სააგენტოს და სამინისტროს მხრიდან არ ყოფილა არანაირი ინფორმაციული პროპაგანდა ამასთან დაკავშირებით, რომ აგენტი არ ითვლის ქულას და ქულაში თვლის პროგრამა. რა თქმა უნდა, ჩვენც ვაღიარებთ იმას, რომ პროგრამაში არის ხარვეზები და ჩვენც გვაქვს ეს სამართლების განცდა, როდესაც უცინათლო ადამიანი და მარტოხელა მოხუცი რო რჩება სოციალურ დახმარების მიღმა და იმის მეზობლად ახალგაზრდა ადამიანი რო იღებს დახმარებას, რა თქმა უნდა ეს მოქალაქეში პირველი და ჩვენშიც იწვევს რაღაც სამართლების განცდას, რომ რატომ უნდა ხდებოდეს ეს და რატო არ არის განსაზღვრული პრიორიტეტები, ანუ ვინ იქნება უფრო მოწყვლადი აი ამ სისტემისთვის და ვინ უნდა იყოს პირველ რიგში მიმღები ამ სოციალურ დახმარებას. გიორგი, ერთი საკითხი არის ბუნებრივად თქვენ საუბრობთ ამ შესახებ. ერთი მხარე ადამიანები, რომლებიც ძალიან მძიმე სოციალურ ვითარებაში იმყოფებიან, მეორე ბუნებრივად თქვენი შრომითი უფლებები. კიდევ ერთი საკითხი, რაც თქვენს მოთხოვნებში ეს არის, შრომითი კონტრაქტების მოწესრიგება, თქვენი მოთხოვნა ასევე იყო კოლექტიური ხელშეკრულებები და ასევე ბევრ თქვენგანს ერთთვიანი ხელშეკრულებებიც აქვს და ვინც მიყოლებით, ბუნებრივად შეიძლება ყოველთვიურად ახალ კონტრაქტს უფორმებ 30 თვეზე მეტია რაც მუშაობს. აი ამ შემთხვევაში რო გითხრათ, აი თქვენი დამოკიდებულებას, თქვენი თანამებრძოლების დამოკიდებულება რა ვითარება, როდესაც შენ იცი, რომ როდესაც ერთთვიანი კონტრაქტის შემდეგ შენი ბედი სამავლო ამბავი გაურკვეველია. რა ვითარებაში გაყენებთ ეს თქვენ და აი ამ მოთხოვნის შესახებ უფრო მეტი რა გითხრათ? კი ბატონო, პირველი რაც არის ჩვენთვის კიდევ უკმაყოფილებს ეს შეგძნება, რასაც აჩენს, ეს არის აი ცხელში პრობლემები. აი ამიტომ ყველას უფროს აგენტებს და აგენტებს აქვს ერთთვიანი ხელშეკრულება. ანუ ყოველი რიცხვში თავდება თვის ბოლოს და ეხლა პირველში უნდა გაგიგზავნოს ეხლა ერთი თვით კიდევ. ანუ ეს არის ასე ვთქვათ ისეთი განცდაც უკვე, რომ თვის ბოლო რომ მოდის აგენტებმა არ იციან მეორე თვით იმუშავებენ თუ არ იმუშავებენ. ამიტომ ვეღაგეგმავს შემდეგ ნაბიჯებს, უჭირს რაღაცის გადაწყვეტილების მიღება, უჭირს თქვათ ბანკთან ურთიერთობაც, იმიტომ რომ სტაბილური არ არის ეს მისთვის ეს სამსახური უკვე, რომ აი ხო შეიძლება ამ თვეში მუშაობს, მაგრამ მეორე თვე შეიძლება ხელშეკრულება აღარ გაუგრძელდეს და დარჩეს უმუშევარი. და ასე რომ ვთქვათ, ერთგვარად რაღაცა სადამსჯელო და დაშინების პროცესისაც კარგად იყენებენ ალბათ, იმიტომ რომ არის ეხლა გვხვდება ჩვენც ის მომენტები, რომ იცით რა, ის ხელშეკრულება შეიძლება აღარ გაგეგრძელდეს ამ პროტესტის გამო, ანუ იყოს გამოყენებული სადამსჯელო ეს ნორმაც. თუმცა მე არ ვიცი, არ მგონი ეხლა რომელიმე აგენტი ამ პროვოკაციას ამოეგოს, ამან დააშინოს და ამის გამო ვიღაცამ თავი შეიკავოს საკუთარი აზრის დაფიქსირებასთან დაკავშირებით. გიორგი, 2 ივლისიდან უკვე ოფიციალურად გექნებათ უფლება, რომ დაიწყოთ გაფიცვა, თუმცა ეს პროცესები, ასე ვთქვათ, აპრილის ბოლოდან მაისის თვიდან დაიწყო, როგორც აღნიშნეთ. საინტერესოა, აი ამ პერიოდის განმავლობაში თქვენს მოთხოვნებთან დაკავშირებით რა იყო სამინისტროს პასუხი, თქვენ რამდენჯერმე მიმართეთ მათ და ასევე როგორ წარიმართა მედიაციის პროცესი და ისევ და ისევ ამ შემთხვევაში სამინისტროს მხრიდან რა პასუხი ხები გამოიკვეთა. კი ბატონო, ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, სამინისტროს უკვე მეორე მიმართულების დროს ჰქონდა რეაგირება, იმაში გამოიხატა, რომ დანიშნა იყო მედიატორი. 25 მაისს დაიწყო მედიატორმა ჩვენთან მუშაობა და ეს გაგრძელდა უკვე 15 ივნისამდე. ანუ ჩვენ გამოვიყენეთ ეს 21 დღიანი მედიაციის პროცესით, რა თქმა უნდა, და ჩვენი მოთხოვნა და ასე ვთქვათ, მიდგომა იყო, რომ მაგიდასთან მოლაპარაკების გზით მოგვარებულიყო ეს პრობლემები და არ გავრცელიყავით თქვათ უკვე უკიდურეს ფორმის გაფიცვის პროცესებს. თუმცა მედიაციის პროცესმა ჩაიარა სრულად უშედეგო. ნუ ახლა რაღაც თავის ნიუანსები იყო ალბათ, დროის არ ქონათ, თუმცა ჩვენ რო გავიდა უკვე ეს მედიაციის 21 დღე, დამატებით კიდევ მიმართეთ სამინისტროს მედიაციის პროცესის გაგრძელებასთან დაკავშირებით. რაზედაც ერთი კვირა ისე იყო ეს განცხადება, რომ რეაგირება არ მოყოლია და არც მედიატორი დანიშნული, რა თქმა უნდა. უკვე ჩვენ 4 შაბათს გავაკეთეთ განცხადება
გაფიცვასთან დაკავშირებით თუ არ იქნებოდა შეხვედრა ნაბიჯები უკვე სააგენტოსგან და უკვე ხუთშაბათს შედგა ერთი შეხვედრა სააგენტოს ხელმძღვანელებთან და აგენტებს შორის. აქ გამოიკვეთა უკვე ჩვენი მოთხოვნები სააგენტოს თვალწინ ნაბიჯები რაზე იქნებოდა წასვლელი და ძალიან მინიმალური რაღაც იყო თქვათ სააგენტოს მხრიდან გადმოდგმული. ეს იყო 80 ლარი დაემატოს აგენტებს სამგზავრო ხარჯი, 6 თვით იქნება ჯერ გაგრძელებული ხელშეკრულებები და შემდეგ 1 წლით იქნება და ასევე სადამსჯელო ის პროცესები რაც იყო თქვათ აგენტების მხრივ თქვათ რაღაცა გადაცდომის შემთხვევაში ეს ჯარიმები მიიხსნებოდა. თუმცა არაფერი არ თქვა უფრო სააგენტოდან დაკავშირებით თუ რა იქნებოდა მომატებული თუ ან მომავალში რა გეგმები იყო და ჩვენ მოვითხოვთ კიდევ ის რომ სააგენტოს ხელმძღვანელმა ჩვენ დაგვიფიქსირა პირდაპირ რომ ეს 80 ლარი იყო ჩვენი სატრანსპორტო ხარჯი და არა ხელფასი, რაც უკვე კანონთან მოდის ასე თქვა წინააღმდეგობაში, რადგანაც კანონში პირდაპირ არის მოცემული რომ ადამიანს უნდა ქონდეს რაღაცა მინიმალური ფიქსირებული ხელფასი და არ უნდა იყოს მთლიან გამომუშავებაზე. ეს რო დავხვდეთ საკითხი, ჩვენ მოვითხოვოთ საარსებო მინიმუმი მოგვეცეს ხელფასის სახით აგენტებს და ცალკე გაიწეროთ სატრანსპორტო ხარჯიც. რაზედაც ასე რომ ვთქვა, დიდად ვერ მივიღეთ დადებითი პასუხი, მხოლოდ ის რომ იფიქრებდნენ ამაზე, მხოლოდ ის რომ შეიქმნებოდა სამუშაო ჯგუფი, სადაც ჩავხვდებოდით ჩვენ აგენტებით და სააგენტოს, მხოლოდ და მხოლოდ ასე რომ ვთქვა, აგენტები უნდა ყოფილიყო შეხვედრაზე და არა პროფკავშირის თქვა იურისტი. კი, წარმომადგენელი, რადგანაც ეს არის მოგეხსენებათ კოლექტიური დავა, სადაც ჩვენ ან წარმოადგენელი ვართ როგორც სოციალური აგენტების პროფკავშირი. ჩვენ ყავს, რა თქმა უნდა, იურისტიც, რომელიც უკვე გვჭირდება იმაში, რომ სამართლებრივად გაამკაროს ჩვენი პოზიციები და ჩვენი შემდგომი, თქვა, მოთხოვნები და სააგენტოს ესე თქვა ნაბიჯები იყოს ყველაფერი კანონთან თანხმობრივად. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ბუნებრივია გავაშუქებთ და დავაკვირდებით მიმდინარე პროცესებს, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში, უნდა დაგემშვიდობოთ. გიორგი აბციაური, დუშეთის უფროსი სოციალური აგენტი იყო ჩვენი სტუმარი და სოციალური აგენტების პროცესი პროტესტის და სამომავლო გაფიცვის შესახებ და მოთხოვნების შესახებ საუბრობდით სტუმართან ერთად და შემდეგ გიორგის და სოციალურ აგენტებს წარმატებები ვუსურვოთ და გავაგრძელოთ დღევანდელი შემდეგი ჰეშტეგი. საქართველოს პარლამენტმა საკონსტიტუციო ცვლილებებს მესამე და საბოლოო მოსმენით დაუჭირა მხარი ოქტომბერში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნები პროპორციულთან მიახლოებული მოდელით ჩატარდება და პარტიული სიით 77-ის ნაცვლად 120 დეპუტატს აირჩევენ, მაჟორიტარი კი 73-ის ნაცვლად 30 იქნება. ხო, ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის კომუნიკაციას წინ უძღოდა დიპლომატების შუამავლობით ხანგრძლივი მოლაპარაკებები. ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილებებს გარდა ამისა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს მივიხმოთ პოლიტოლოგ გია ჯაფარიძესთან ერთად, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება Skype-ის საშუალებით და დღეს ბატონ გიესთან ჩვენ ასევე უნდა ვისაუბროთ გერმანიის ელჩის მიერ გავრცელებული განცხადებების შესახებ, მისი პოზიციონირების შესახებ და იმის შესახებ აგრეთვე თუ რა გამოხმაურება მოხდა ამ განცხადებებს როგორც ოპოზიციაში, ასევე რიგ არასამთავრობო ორგანიზაციებში, არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილში. ჩვენ გულისხმობთ იმ საკითხს, გულისხმობთ სოფიო კილაძის წარდგენის საკითხს, რომელსაც გაეროს ბავშვთა გაეროში ესე ვთქვა ადამიანის უფლებათა კომიტეტის დამოუკიდებელ დეპუტატად წარდგენის საკითხი. ივანე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე არაერთხელ აღნიშნეთ, დღეს მესამე მოსმენით და საბოლოო მოსმენით საქართველოს პარლამენტმა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული საკონსტიტუციო ცვლილებებს დაუჭირა მხარი, თუმცა სანამ შედგებოდა ეს მესამე მოსმენა, მოისმენთ როგორც ოპოზიციის, ასევე ხელისუფლების მხრიდან გაკეთებული განცხადებები თუ რა მოლოდინები კონდათ მათ პროცესებთან დაკავშირებით და ძირითადად იყო პასუხისმგებლობის საკითხი, შესაძლო ჩაშლასთან დაკავშირებით თუ ვისი პასუხისმგებლობა შეიძლებოდა ყოფილიყო. ეს ყველაფერი კი გამომდინარეობს იმ ფაქტიდან, რომ მეორე და მესამე მოსმენას ევროპული საქართველო არ დაესწრო, არც ერთ მოსმენას არ დაესწრო ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და სწორედ ხედავდნენ საშიშროებას, რომ შესაძლო გამხდარიყო კანონპროექტის ვერ მიღება. შესაბამისად
Тогда саболо джамши, чем мы говорим, тисвитареба, ром, арт, европа, массакр, фонда, национальный мудроба, монацилье, бар, мы его, мы сами усвоим наши, да, чуть мы тихмит, там, где стоит, са конституция, сулебеби, ромельца, арчуна, бис, чатара, бис, ашехе, буда, а мы с бунебрюя, как мы хмурим, мы хохели, супле, бис, лидеры, бис, мимет, асет, амгуари, залимбеб, гуари, как мы хмурим, да, рачехе, ба, германис, элчи, сакит, чуен, полу информации, че гузлия, нахуд, канц, хадеба, ромельца, ям, сакит, шехе, буда, чуен, цаги, китхаут, картина, диах, европа, скауши, сакартоло. Цершемдекс, сакартвелоши, Германиис ელჩის შესახებ, ბოლო პერიოდში გაკეთებული საჯარო კომენტარებთან დაკავშირებით, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობა, ევროკავშირის დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელობასთან შეთანხმებით, შემდეგ განცხადებას აქვეყნებს, ვგმობთ გარკვეული პოლიტიკური აქტორებისა და მედია საშუალებების თავდასხმებს ჩვენი კოლეგის, გერმანიის ელჩის, ჰუბერტ კნირშის წინააღმდეგ ყველა აქტორი, ვინც მხარს უჭერს საქართველოს დემოკრატიული და დემოკრატიულ და ევროპულ გზას, თავი უნდა შეიკავოს უპატივცემულო ხასიათის ბრალდებებისგან და დაიცვას ღირსება ყველა იმ ადამიანისა, ვინც აქტიურადაა ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში. Та როგორც აღნიშნე, ერთ-ერთი განცხადება სწორედ საკონსტიტუციო ცვლილებებს და ამ ცვლილებებს 8 მარტის შეთანხმება უსწრებდა წინ, როგორც ვიცით, და გერმანიის ელჩის ერთ-ერთი განცხადება სწორედ ამ 8 მარტის შეთანხმებასთან იყო გამოხმაურება, რომ რურუა კონკრეტულად პოლიტპატიმრების გათავისუფლებასთან დაკავშირებით რურუას სახელი და გვარი აღნიშნულ განცხადებაში არ იყო მითითებული და ჩაწერილი. Да, чуен, правда, мы тучи, потом гием, да, чем могу иртес, да, мастану, да, галок, зал, так, ну, слово, тема, за саубари, центр свой, рогор, кесмит, чуен, их ма, потом гия, чуен, пирда, пирда, шиха. Каргат, мы каргат, мы смит, чуен, рогор, кесмит. Чуен, чуен, каргат, мадло, багат, сэма, шиму, на цели, обе, сишно, мы охер, хэта, харт, чуен, та, летат. Ирикит, мадло, ба, мочу, обе, стрис. Батон Гия Давицкот, ერთხელ შესავალი გავაკეთეთ, საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, უკვე შემდგარ კანონ პროექტთან, კანონთან დაკავშირებით, თუ როგორ ჩატარდება არჩევნები ამ წლის შემოდგომაზე, საპარლამენტო არჩევნები, თუმცა ძალიან საინტერესო პროცესები უძღოდა წინ, როგორც კონკრეტულად ამ მოსმენებს, ასევე ერთდროულად მიმდინარეობდა სხვადასხვა პროცესი, მთავარი იყო 8 მარტის შეთანხმება და თანხმება პოლიტპატიმრების საკითხთან დაკავშირებით ერთ-ერთი იყო გიორგი რურუა და დღეს სწორედ აღნიშნული განხილვა მიმდინარეობდა აქციის ფონზე, რომ გაითავისუფლებინათ გიორგი რურუა. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ პროცესებს, რაც უძღოდა წინ როგორც მოსმენებს საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ, ასევე თანადროულ მოვლენებსაც? А мне арвиси рандомни макс дро თქვენთან სასაუბროთ, ამიტომ პასუხი ალბათ უფრო ისეთი გრძელი პასუხის თქვენი კითხვა უფრო გრძელი პასუხის ღირსია, მე შევესები რა შემეძლება მოკლედ ვუპასუხო. ალბათ რაც უნდა თავიდანვე რაც უნდა აღნიშნო ჩემთვის ისევე როგორც ალბათ ძალიან ბევრი ადამიანისთვის მაინც აი გამოცანად რჩება, რა საჭირო იყო აი ეს დაკარგული ერთი წელი, რაც ჩვენ როგორც სახელმწიფომ, როგორც საზოგადოებამ დავკარგეთ აი ამ რაღაც ძიძილაობაში, რომელმაც ну საბოლოო ჯამში მოგვიტანა მაინც ის შედეგი, რომელიც შეიძლებოდა ერთი წლით ადრე თუნდაც დამდგარიყო. ხო ეს ჩვენ ეს ყველაფერი ჩვენ დაგვიჯდა საერთაშორისო რეპუტაციის ხარჯზე, დაგვიჯდა ძალიან არასასურველი პოლარიზაცია გადავიხადეთ ამის ფასად. შესაძლებელი იყო ეს ყველაფერი მომხდარიყო ერთი წლის წინ, შესაძლებელი იყო რომ არ გაგვეწყვილებინა, არ მოგვეტყუებინა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ის მიცემული პირობა, რომელიც ხელისუფლებამ გასცა წინა წლის ივნისში, ეს არ უნდა წაეღო ნოემბერში
ეგვიპტეში უკან და ეს ერთი წელი კი არ უნდა დაგვეკარგა, არამედ უნდა მოგვეგო, უნდა დაგვეხარჯა იმაში, რომ გაგვემტკიცებინა დემოკრატია, გაგვემტკიცებინა სახელმწიფო ინსტიტუტები და ის ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც ჩვენს წინაშე დგას, როგორც თქვა საგარეო კუთხით, ასევე ქვეყნის შიგნით სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, აი მათ მოსაგვარებლად უნდა დახარჯულიყო ეს დრო და ეს ძალისხმევა. ახლა რა შედეგიც მივიღეთ, ახლა თქვენ ნახეთ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები გულოცავენ, მე მგონი ახლა თუ არ ჩავთვლით რაღაც მარგინალურ, არ ვიცი, პოლიტიკურ ჯგუფებს, სხვა ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც ჩართული იყო უშუალოდ ამ პროცესში, მოლაპარაკებების პროცესში, ან ვთქვა, შეიძლება პირდაპირ არ იყო ჩართული, მაგრამ ზოგადად ჩართული იყო პოლიტიკურ პროცესებში, ამ შედეგის მისაღწევად ყველანი ერთმად მიესალმებიან, ცხადია იმ შედეგს, რომელიც დადგა. ანუ ისე უცნაურად კი გამოვიდა, რომ პრობლემა, რომელიც შექმნა მართველმა პარტიამ, თვითონ მართველმა პარტიამ დაამარცხა, მართა გაურკვეველი იყო დღეს რაზე იმობდნენ, საკუთარ თავზე გამარჯვებას, იმიტომ რომ ამის გაკეთება მანამდეც შეიძლებოდა. ის არის ხო, ეხლა როგორ ვთქვა, უცნაურად ჩანს ხო, რომ დღეს არ ყავდა არც ერთი აჯანყებული მაჟორიტარი დეპუტატი მართველი პარტიიდან, მაშინ როდესაც აი ერთ წელიწადზე ნაკლები დროის წინ ეს იგი უცნაური სპექტაკლი დაიდგა რაღაცა ფსევდო აჯანყების სახით, რომელიც რა თქმა უნდა არ ჭამა არც ქართულმა საზოგადოებამ და არ ჭამა რა თქმა უნდა არ ჭამეს არ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა. შედეგი არის რასაკვირველია ძალიან დიდი საერთაშორისო წნეხის შემდეგ არის რა თქმა უნდა ჩვენი როგორც სამოქალაქო საზოგადოების ძალისხმევა და რა თქმა უნდა არის პოლიტიკური პარტიების ძალისხმევა. სხვა შემთხვევაში საერთაშორისო წნეხმა, სამოქალაქო საზოგადოებამ, განსაკუთრებით აი ჩვენმა ახალგაზრდებმა და პოლიტიკურმა პარტიებმა და რასაკვირველია არ უკარგავ არც საბოლოო ჯამში მართლმა პარტია მიიღო ეს გადაწყვეტილება და არც რა თქმა უნდა არც მათ არ უკარგავ ამ ყველაფერს, თუმცა აქვე ვამბობ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პრობლემა იყო მათ მიერ შექმნილი, ამ ეს პრობლემა საერთოდ შეიძლებოდა რომ არ ყოფილიყო, რომ არა აი მათი ეს რაღაც ძალიან დღევანდელი გადმოსახედიდან ძალიან. ბატონო კი, აი ამ პროცესებში ის შედეგი რაც მივიღეთ რეალურად რამდენად საპირწონეა 8 მარტის შეთანხმების და ასევე თქვენ ახსენეთ ოპოზიციას, ოპოზიციური პარტიების პოზიციონირება აი ამ პროცესში რა იყო მათი განცხადებები, მათი ქმედებები იყო თუ არა ადეკვატური ამ პროცესების, აი უკვე ოპოზიციური ფლანგის ერთგვარი პროცესების შეფასება გვინდა თქვენი კუთხით, რამდენად ჰქონდათ მათ ადეკვატური რეაქციები. იცით რა, მე ახლა მაშინ ძალიან შორიდან უნდა დავიწყოთ ხო, ოპოზიციური პარტიები, მათი ნაწილი გუშინ საერთოდ, ანუ ცოტა ხნის წინ ხელისუფლებაში იმყოფებოდა და ანუ მათაც შეეძლოთ რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადაეყვანათ სახელმწიფო, ხო? ნუ ახლა ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ რაღაც ნაწილი ამ ოპოზიციური პარტიების ერთი პერიოდი წინააღმდეგი იყო პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის. ნუ მერე მისი მხურვალე მხარდამჭერი აღმოჩნდა. ხო, ძალიან ცოტა ოპოზიციური პარტია მახსენდება, ვინც აი თანმიმდევრული იყო თავის განცხადებებში, ხო? ანუ მე არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ მხოლოდ რაღაც ერთი ხელისუფლების მიმართ ვისვრი კრიტიკას და მავიწყდება, ვთქვათ, ის ხანდახან შეცდომები, რომელიც ოპოზიციურ
პარტიებს დაუშვიათ. ხო, ანუ ზოგადად ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ხასიათდება ასეთი ბუნების არის, რომ ვითარების მიხედვით ხდება ხოლმე, ესე იგი, პოზიციების ცვალებადობა, ხო, მაგრამ მე აღნიშნე, რომ იმ პროცესში, რომელიც, ну, იყო ჩიხური სიტუაცია ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, რომლებსაც ხანდახან მართლა ისე ჩანს ხოლმე, რომ ჩვენზე მეტად აწუხებთ ხოლმე ჩვენი სახელმწიფოს ბედი და მომავალი, მათი შუამავლობით შედგა ეს შეთანხმება. მე ვფიქრობ, რომ ამ შეთანხმებაში ძალიან კონსტრუქციული იყო ოპოზიციური სპექტრი, ну, გონია, რომ აი ეს ნაწილი პარტიი საკმაოდ კარგად ითამაშეს და, ну, საბოლოო ჯამში აი ჩამოთვლილი ფაქტორები, ბევრი ფაქტორი იყო ერთად, ამ ყველაფერს თუ ერთად მოვიყვანთ რაღაც კომბინაციაში, ამან ყველაფერმა საბოლოო ჯამში მივიყვანა იმ შედეგებამდე, რაც დადგა, ხო, ანუ ყველაზე ახლოს პროპორციულთან, ხო, ანუ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე მგონი მითქვამს თქვენს ეთერშიც, რომ პროპორციული სისტემა ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ უბრალოდ დავაბალანსოთ ჩვენი პოლიტიკური სისტემა, თორე ხა თავისთავად პროპორციული საარჩევნო სისტემის დიდი მეხოტბეები შეიძლება არც ერთი არ იყოს, მაგრამ ეს არის ის გამოსავალი, რომელიც ნამდვილად ჭირდება ჩვენს პოლიტიკურ სისტემას იმისთვის, რომ ის მოვიდეს ერთხელ და საბოლოო წონასწორობაში, იმისთვის, რომ ჩვენ მოახერხოთ და ეს ჩვენი დემოკრატია განვამტკიცოთ, დავასრულოთ დემოკრატიის კონსოლიდაციის. ბატონო გია, არაერთხელ აღნიშნეთ, რომ შემდეგ დაგვეხმარება სხვა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მიზნების მისაღწევად. დიახ, არაერთხელ აღნიშნეთ საერთაშორისო და სტრატეგიული პარტნიორობის მონაწილეობა ამ შეთანხმების მიღწევის დროს და ასევე ძალიან საყურადღებო გამოხმაურებები მოყვა გერმანიის ელჩის განცხადებას, კონკრეტულად 8 მარტის შეთანხმებასთან დაკავშირებით, როგორც ოპოზიციისგან, ასევე მთავრობის წარმომადგენლებისგანაც და დღეს უკვე ევროკავშირის საქართველოში გამოეხმაურა ამ განცხადებებს და დაგმო ის თავდასხმა, რაც სხვადასხვა პოლიტიკური აქტორების მხრიდან თუ მედია საშუალებების მხრიდან გაკეთდა. ეს ამბავიც, რომ მიმოვიხილოთ, რა მოხდა და რამ გამოიწვია ასეთი აზრთა სხვადასხვაობა? კი ბატონო, ანუ მოდი დავიწყებ, ანუ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შართულობა იყო მნიშვნელოვანი, შეიძლება გადამწყვეტიც, ახლა არც იმის თქმა არ მომერიდება, რომ, ну, პრინციპში ჩამოთვლილი ფაქტორების გარდა არსებობდა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ვაჭრობა, რომელიც იყო ბატონ ივანიშვილსა და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს შორის. ხო, ну, ბატონმა ივანიშვილმა დაანახა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომ ის არის აქ მოთამაშე და ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმაც დაანახეს მას, რომ ისინიც არიან მოთამაშეები და ის მარტო არ არის სათამაშო მოედანზე და ეს არ არის სამხრივი მოძრაობა, ეს ორმხრივი მოძრაობაა. ხო, ახლა რაც შეეხება გერმანიის ელჩთან დაკავშირებულ თემას, ეს, როგორ ვიცით, ეს ძალიან დელიკატური თემაა. მე ვისურვებდი, რომ ეს თემა საერთოდ არ ყოფილიყო, მე ვისურვებდი, რომ საერთოდ არ ქონოდა ამაზე, საერთოდ არ ყოფილიყო ქვეყანაში ამაზე საუბარი და არ ყოფილიყო, თქვათ, ის გაცვლა, გამოცვლა მოსაზრებების თუ განცხადებების, რომელსაც ჰქონდა ადგილი. თემა არის ძალიან დელიკატური, საქმე ეხება ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოს ელჩს. გერმანია იყო ის სახელმწიფო, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა 1918 წელს დამოუკიდებლობის გამოცხადებაში. ის, რომ პირველი რესპუბლიკა შეიქმნა 1918 წელს, აქ გერმანიის როლი იყო და იყო ძალიან მნიშვნელოვანი. 1991 წლიდან, ალბათ უფრო 92 წლიდან, მას შემდეგ, რაც საქართველოს დამოუკიდებლობის საერთაშორისო აღიარება მოხდა, გერმანია ყოველთვის იყო ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი მოკავშირე. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ დახმარება, რომელიც გერმანიას აქვს გაწეული საქართველოსთვის, არის
იმდენივე და ძალიან ხშირ შემთხვევაში აღემატება სხვა საერთაშორისო პარტნიორების დახმარებას. 4 გერმანული ფონდი ფუნქციონირებს საქართველოში. საქართველოს შეიძლება ერთადერთი ქვეყანა არის, სადაც გერმანულ ფონდებს ასეთი ასე იგი ფუნქციონირების ასეთი თავისუფალი და ფართო სიურცე აქვს. გერმანია არის ის სახელმწიფო, რომელიც განსაკუთრებით ბრექზიტის შემდეგ, მას შემდეგ რა ჩვენ ასე ვთქვათ, დავკარგეთ ბრიტანეთი ევროპის კავშირში, როგორც ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი მოკავშირე, იქ რჩება ორი ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო, გერმანია და საფრანგეთი, და უბრალოდ გავიხსენებდი, რომ გერმანია არის ის ქვეყანა, რომელიც აღმოსავლეთით იყურება, საფრანგეთი უფრო სამხრეთ სამეზობლოს აქცევს ყურადღებას. ამას თავისი მიზეზები აქვს, რა თქმა უნდა, და ახლა არ გვაგზრო ამაზე სასაუბროდ. გერმანია 1 ივლისიდან ევროპის კავშირის საბჭოს როტაციული თავმჯდომარე ხდება და ამ თავმჯდომარეობის პერიოდში კეთდება აქცენტები, რომ აღმოსავლურ პარტნიორობას და აღმოსავლურ სამეზობლოს ისინი დაუთმობენ უფრო მეტ ყურადღებას. შეგახსენებთ, რომ დაახლოებით 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ იყო გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ასევე ძალიან საინტერესო განცხადება. ჩვენ რაღაცნაირად, ესე იგი, ბრუნდებით გერმანიის რადარზე, რომელი წელი იყო, თუ სწორად მახსოვს, 2017 წელი, როდესაც საქართველოში ვიზა იმედ გერმანული დასახლებების 200 წლისთავი, ჩვენ ვიყავით ფრანკფურტში გამოფენაზე და რაღაცნაირად საქართველოს მიმართაც გერმანელების და გერმანიის ბერლინის ახმა იცვლება, და აი ამ პრეისტორიიდან გამომდინარე, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, გერმანიის ელჩს, საქართველოს ელჩს, ორივე სახელმწიფოს ელჩებს, ორივე სახელმწიფოს დიპლომატებს მართებთ, რომ თავიანთ განცხადებებში, თავიანთი მოსაზრებების გამოთქმაში იყვნენ აი ახსავსე, აი სრული პასუხისგებლობით და იმის გაცნობიერებით, აი რაც აქამდე ჩამოთვალე, და ალბათ კიდევ მეტის თქმა შეიძლება გერმანულ ურთიერთობებზე. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობის. ჩვენ საწუხოთ მეტი დრო არ გვაქვს, გვინდა დარეგის საკითხების მიმოხილვა თქვენთან ერთად. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ მოახერხეთ და იყავით ჩვენი გაცემის სტუდიაში. მადლობა მოწვევისთვის. მაყურებელს შევახსენებთ, გია ჯაფარიძესთან, პოლიტოლოგთან ერთად საუბრობდით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ. უნდა გავაგრძელოთ, ივანე, ჩვენი შემდეგი ჰეშტეგი საზღვარგარეთ თვით დასაქმებულ მოქალაქეებს სამსლარიან დახმარებას მიიღებენ. ამ ქვეყნებს შორის აღმოჩნდა ასევე თურქეთი და თურქეთში დასაქმებული ადამიანები. ეს განცხადება 25 ივნის გახდა ცნობილი. 25 ივნის შეიტანეს გარკვეული ცვლილება დადგენილებაში. მანამდე კი თვით დასაქმებულმა ქალებმა არაერთი აქცია გამართეს, კონკრეტულად თუმში გიორგი არობელიძე აქტიურად აშუქებდა ამ თემას. ახლა უკვე პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება გიორგი და რესპონდენტებთან ერთად მოგვიყვება, თუ რა იყო ამ აქციების მთავარი მოთხოვნები და რა რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ დღეს უკვე ქალები. მარიამ, იმ რესპონდენტებთან, რომლებსაც აღნიშნული ინიციატივა ეხება, გიორგი არობელიძე მოკეთ ამ თემაზე მუშაობდა. გიორგი, შენ პირდაპირ ეთერში ხარ, მოგესალმებით, როგორ გესმით ჩვენი? მოგესალმებით, მეგობრებო. როგორც ვიცით, კორონავირუსის პანდემიის გამო თვითდასაქმებული ადამიანები სახელმწიფოსგან ერთჯერადი დახმარების სახით 300 ლარს მიიღებენ. აღნიშნული დახმარების მიღება შესაბამისი ცნობის წარდგენის შემთხვევაშია შესაძლებელი, თუმცა ასობით ჩვენი თანამოქალაქე, ვინც ყოველდღიურ სამუშაოზე თურქეთში გადადიოდა პანდემიამდე, აღნიშნული ცნობის მოძიებას ვერ ახერხებდნენ, რის გამოც ისინი იყვნენ იმ საფრთხის წინაშე, რომ ვერ ყოფილიყვნენ აღნიშნული სოციალური პროგრამის ბენეფიციარები. თუმცა ამ ადამიანებმა არაერთი აქცია გამართეს ამ დახმარების მიღების მოთხოვნით, მათ მიმართეს წერილით შესაბამის ორგანოებსაც, და როგორც უკვე ჩვენთვის გახდა ცნობილი, ამ ადამიანებსაც მისცემენ 300 ლარიან ერთჯერად დახმარებას. ეხლა ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ უშუალოდ ვესაუბროთ ამ ადამიანებს. ქალბატონო მადონა, პირველ რიგში თქვენთან მექნება კითხვა, როგორ ფიქრობთ ის, რომ
ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება, რომ თქვენზეც გავრცელდეს აღნიშნული პროგრამა, რამდენადა იმ ბრძოლის დამსახურება, რომელიც თქვენ და თქვენმა თურქეთში დასაქმებულმა სხვა ადამიანებმა განახორციელა. ხო, ჩვენ გვახსოვს არაერთი აქცია, გვახსოვს თქვენ მიერ გაგზავნილი წერილი შესაბამის უწყებებში. აი, რას გვეტყოდით? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ჩავატარეთ ჩვენ 4-ჯელ აქცია და ყველა ვიყავით მიუხედავად იმისა, რომ აი ეს COVID-19-ით გავიარეთ ძალიან ძიმე პირობებში და არ იყო არანაირი საშუალება და იძულებულები გავხდით, რომ გამოსულიყავით გარეთ და მოგვეთხოვა ეს ერთჯერადი დახმარება, მაგრამ დღემდე უნდა მიგვეღო მე ასე ვცდილობ ეს 300 ლარი. და რატო ისვის? იმიტომ რომ სანამ გაგრძელდება კიდევ 10 დღეო და იმ 10 დღეს კიდე მე ალბათ 10 დღე მოყვება, მე ვერ არ მესმის. ძალიან უჭირთ ჩვენს თანაგუნდელებს, გოგონებს დღეს მთელი დღეა მემესიჯები ან ტელეფონზე, როდის იქნება ჩვენ რომ ეს ფული ავიღოთ, მიდიან, ვერსად ვერაფერს ვერ არკვევენ, სოციალურ ყოფაში იყვნენ, ჯერ არაფერი არ იციან, სადღაც საპატრულოში, რა უნდა საპატრულოში, რატო უნდა მივიდნენ იქ ხაური ცნობა ჩვენ რაში გვარგებს, ჩვენ ასეთი აქცია გავაკეთეთ, რომ ჩვენ ვერანაირ საბუთს ვერ წარმოვადგენთ ჩვენი ხელისუფლების მიმართ. ჩვენი საბუთი არის ყველა დღიური კომპიუტერული სვლა, არის იქ ყველაფერი ნაჩვენები, რომ ჩვენ ყველა დღე იქ დავდიოდით და იქ იყო ჩვენი სამსახური. ეს ერთი და მეორე კიდევ ჩვენი ანგარიშის ნომერი, რომელიც ჩვენ გვაქვს საკრედიტო ბარათები გამოტანილები და ვალები გვაქვს ბანკის და ვიხდით იქა და არის კიდევ პირადობის ნომერი. მეტი რა უნდა, რა ცნობა უნდა მოვი, მეტი არანაირ ცნობას ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ აბსოლუტურად. ეს იცოდეს ჩვენმა ხელისუფლებამ. თუ გვაძლევენ ამ კვირაში დაგვირიცხონ ეს ფული და მისცენ ხალხს. ძალიან უჭირთ, პურის ფული არ აქვს ხალხს და ძალიან უჭირთ. მისცენ ამ კვირაში, არ გადაატარონ ეს კვირა. ძალიან ცოდოები არიან. იმიტომ რომ საბაჟო დაკეტილია, რამდენხანს გაგრძელდება კიდევ ეს დაკეტილი. საბაჟო ჩვენთვის გაუგებარი არის და ვითხოვთ რომ დროზე ყველაფერი გაკეთდეს, რომ ხალხი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში ხალხნო. ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ხალხი. აი, ქალბატონო მადონა, საინტერესოა ვთქვათ, აი შესაბამისი უწყების წარმომადგენლები თუ დაგიკავშირდნენ, თუ გითხრეს რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს დახმარება მიიღონ. აი, რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ გარდა ვთქვათ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის? ჩვენთვის არავის არ დაურეკია და არც არავის არ მოუცია SMS-ი პირადად ჩვენთვის, ჩვენი თანაგუნდელებისთვის, რომ არის თქვენთვის ეს ფული გამოწერილი და მიბრძანდით აიღეთ, მაშინ ჩვენ ასე სალაპარაკოთ, აქ არ მოვიდოდით და არ ვილაპარაკებით. არანაირი ინფორმაცია არ ფლობს. გამოდის SMS-ები პირდაპირ Facebook-ზე ვრცლად წერია, რომ 10 დღის შემდეგ აიღებენ 300 ლარიან კომპენსაცია. ეს რანაირად ხდება, რა ხდება, ჩვენთვის გაუგებარია დღემდე ესა. ძალიან ვთხოვთ, რომ ჩვენ ეს გაგვაგებინო ჩვენმა მთავრობამ. ჩვენ ვინც თურქეთში მომუშავე ხალხი ვართ და დღემდე იქ მუშაობდით. ან მოგხედონ, თორემ ძალიან ცუდა წავა საქმე. უღრმესი მადლობა. ქალბატონო მაკა, თქვენთან მექნება შემდეგი კითხვა. ვთქვათ, საინტერესოა იმ ფონზე, როდესაც თქვენ და ასობით ადამიანი ვერ ახერხებს თურქეთში ყოველდღიურ რეჟიმში გადასვლა, შესაბამისად დარჩენილია, შეიძლება ითქვას, ლუკმაპურის გარეშე. ხო, აი ამ ფონზე რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ პრობლემის, კონკრეტულად ამ პრობლემის გადაწყვეტა, რომ თქვენ წופილიყავით იმ ადამიანებს შორის, ვინც ისარგებლებდა ამ ერთჯერადი დახმარებით? მაგეც კი უნდა ვყოფილიყავი იმ ადამიანებს შორის. კიდე რა მაქვს მე სათქმელი? მე მაქვს, მე ვარ თურქეთში გათხოვილი, მყავს თურქი მეუღლე. ვარ მის გვარზე. აგერ პასპორტშიც მე მისი გვარი. მე ეს პასპორტი გამიკეთა იუსტიციამ. საკონსულოშიც ხელი მაქვს მეწერილი. დღეს წავედი ჩემი კუთვნილი ამ პატარა მოწმობით, პირადობის მოწმობით, დიდი პასპორტი წავიღე, რომელთაც ყველა დღე დავდიოდი, შევდივარ სარფის საბაჟოზე და მე როგორც თურქეთში გათხოვილი კმარი იქაური და მე შემიძლია რომ ამ პანდემიის დროს თურქეთმა გამოცხა იმის ბრძანება რომ ვისაც სამუშაო ვიზა აქვს, ვისაც ერთწლიანი, ორწლიანი ვიზა აქვს გაკეთებული, ვინც თურქეთშია გათხოვილი და მასე თურქ მოქალაქეზე ხელი აქვს მოწერილი, შეუძლია გავიდეს, მაგრამ რაღაცათო მე დღეს არ გამიშვეს. მოვითხოვ, ან გამიშვან რომ სახში ჩავიდე, ან გადავიდე მაღაზიაში, შევხედო მაღაზიაში რა ხდება, ან დაგვეხმარონ და ქალბატონი მადონას ქმის არ იყოს, თავრობა დაგვიდგეს გოჩი და რაღაც გაგვიკეთოს. აი კონკრეტულად რისი გაკეთება ის, თქვათ, რასაც ელოდებით თავრობისგან? დახმარებასაც ელოდებით და გვინდა რომ საზღვარი გაგვიხსნა და გადავიდეთ და ვიმუშაოთ. და ჩვენ ჩვენი პურის ფული როგორც კონდო კონდეს ისე. მე ამაზე მეტი ოფიციალური პასპორტი, საბუთი რა უნდა მიუტანო, ტანუშიასო მე იმან გამიშვას.
ორი წელიწადია ხელი მაქვს მოწებილი და დღეს მეუბნებიან გასვლის უფლება არ გაქვს. აი ჩვენთვის ცნობილია რომ თქვენ ანუ ადამიანების ეს ჯგუფი კვლავ აპირებთ სარფის საბაჟოსთან აქციის გაკეთებას. აი საინტერესო იქნება უფრო რცვლად რო გითხრათ ამ აქციის მოთხოვნები რა იქნება, ხო რა არის ესე იგი ის საკითხები რომელსაც თქვენ აყენებთ დღის წესრიგში. სანამ თავრობა არ დაგვეხმარება, სანამ თავრობა გვერდით არ დაგვედგება ჩვენ ამ მანდილოსნებს გადამცვლელებს ვინც გადავდიოდით საზღვარციკეთ, ყოველთვის ურპურის ფულს შევილოვდით, თუნდაც სეზონურად წამსვლელი ადამიანის მიდიოდა თხილზე ჩაიზე და იმას პურისმული ჩამოქონდა მისი ოჯახისთვის, მანამდე გაგრძელდება ეს აქციები. სანამ იმის უფლებას არ მოგცევი, რომ ჩვენ გაგვიშვან, ვიმუშაოთ და ჩვენ ხარში დაგვიდგონ და დაგვეხმარონ და ეს დახმარება 10 დღის განმავლობაში გაგვიწვიონ, მანამდე არ გაწყდება ეს აქციები, იქნება თითქმის ყველა დღეურად. მადლობა თქვენ. იმეც ვიტოვებთ, რომ ეპი სიტუაცია როგორც საქართველოში, ასევე მეზობელ ქვეყნებში უახლოეს მომავალში გაუმჯობესდება და ამ ადამიანებს ექნებათ იმის საშუალება, რომ ამ თუნდაც ამ ძალიან ძიმე პირობებში, რომელშიც ისინი მუშაობდნენ, გააგრძელონ მუშაობა და ის მინიმალური რესურსი, რომელიც უბრალოდ აუცილებელია არსებობისთვის, კვლავ შეძლონ ამ რესურსის გამომუშავება. მადლობა, გიორგი. გიორგი, მადლობა ძალიან დიდი პირდაპირ ეთერში. გიორგი არობელიძე იყო, ის გვერდთვებოდა თვით დასაქმებული ადამიანებთან ერთად. როგორც აღმოჩნდა ივანე, ჯერ კიდევ არის ბევრი გარემოება და ბევრი პრობლემა. და რაც თავარი გამოიკვეთა ჩვენს მაყურებელს და იმ ადამიანებს, ვინც არის აღნიშნულ საკითხზე პასუხისმგებელი, უნდა უთხრათ, რომ ბუნდოვანია და მეტ განმარტება საჭიროებს, თუ როგორ შეუძლიათ თვით დასაქმებულ ქალებს, რომლებიც თურქეთში ან სხვა სახელმწიფოში მუშაობდნენ, როგორ მიიღონ აღნიშნული სახელმწიფო დახმარება, რა პროცედურები ამისთვის საჭირო. მათთვის ეს იყო ბუნდოვანი, გიორგი არობელიძე გვესაუბრებოდა თემის შესახებ და ამით დღევანდელი ბოლო ჰეშტეგი, რაზეც ვსაუბრობთ. დაუბრუნდებით უკვე ხვალ ეთერში ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით, ზუსტად 19 საათზე. კარგად, ზანდებოდეთ, მადლობა რომ იყავით ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად. ნახვამდის.